არარუსულ რეჟიმს აფხაზეთი საქართველო ამ ლოზუნგით 27 სექტემბერს სოხუმის დაცემის დღეს გმირთა მოედანზე აფხაზეთიდან დევნილთა აქცია გაიმართება. მოქალაქეები გმირთა მოედანზე შეკრებას 19 საათისთვის დაიწყებენ, შემდეგ კი მსვლელობით რუსთაველის გამზირზე მივლენ. უკვე ცნობილია, რომ აქციას პროდასავლური ოპოზიციური პარტიები, პროევროპული დემონსტრაციების მონაწილეები და სხვადასხვა პროფესიის ადამიანები შეუერთდებიან. 27 სექტემბერს აქციაში მონაწილეობას მიიღებენ ქუთაისში მცხოვრები დევნილებიც. მათ ამის შესახებ საგანგებო ბრიფინგზე განაცხადეს. 27 სექტემბერს 12 წელი გადის სოხუმის რუსეთის მიერ დროებით ოკუპაციის დღიდან. ეს არის დღე, რომელიც მთელ საქართველოს უნდა გვახსოვდეს. რას ნიშნავს რუსეთთან პირისპირ მარტო დარჩენა და რამს ვერპლი გავიღეთ თავისუფლების და დამოუკიდებლობისათვის. დღეს საქართველოში ძალაუფლება აქვს მიტაცებული ძალას, რომელიც ომის დაწყებას საკუთარ სამშობლოს აბრალებს. ხოლო მის ეროვნულ გმირის გიორგი ანწუხელიძის წამებლებს, მკვლელებს ბოდის უხდის, რითაც შეურაცხყოფს ჩვენ გმირ ჯარისკაცების ხსოვნას, მათ გაღებულ მსხვერპლსა და ოჯახებს. ამიტომ ქუთაისი ქალაქი, რომელიც 300 დღეა არის ნაწილი საქართველოს ისტორიაში უპრეცედენტო წინააღმდეგობის მოძრაობისა, უერთდება 27 სექტემბერს დაგეგმილ შეკრებას გმირთა მემორიალთან 7 საათზე.